ერთი მაგალითი ქონია ქვეყანას ამის, ორი მაგალითი ქონია თუ სამი მაგალითი ქონია ამის. უამრავი მაგალითი ქონია ამის, რომ გირაოს შემდეგ აუცილებლად კლავენ. Opel Khmeris mier daqrili khalis ojakhim tavar bravdebeb sakhalakos asamartlos im mosamartles uqenebs romelmats daakhloobit 20 dghis tsin ojakhuri zalodobis bravdebit dakavebuli tavdobsmeli 3000 lariani giraos sanatsult gaatavisupla bravdebebis adressati politsiatsa pirlvalat ojakhma zalodobis gamo sapatrulo politsias jer kidev 5 tslis tsin mimarta amis shemdeg khali khmrisgan sistematiuri zalodobis mskhvarpli iqo დაახლოებით 5 წლის წინ აი ეს სახლში იყო ეს წამოსული ერთ-ერთი ჩხუბის დროს. ოიცე მარჩეთალა საჭიროდ რომ გაგრძელება ყოფილი იყო. ბოლოს იყო ეს ორი კვირის წინ აპრილის ბოლო იყო ჩემი შვილის დანაშრულწლოვანის თანდასწრების ცენტრი. მაშინ გამოიძახეთ პოლიცია, მაშინ გამოიძახეთ დააკავეს მალე სასამართლომ გირაოთი რომ გამოუშვა. პოლიცია იყო გაუგნებული. Ojakhi imedovnebs rom dakavebuli mozalade sapativnos amjeradats mali ar datavebs. Khalis daajris 11 tslis tvitmkhilveli shvili dghes politsiam gamokitkha. Bavshtan mushaoba daizgas psikhologebmats. Savaravdot es ro tavs daeskha. Bavshvi gadaifara, ai rogots es moqolis gamitsi, gadaifara da mere gaagdo bavshvi da nu tavs daeskha. Mamardashvilis kuchaze momxtari sistemuri problemis lustratsia femitsidis mklevrebistvis. Ambobben rom danashaulis preventsiistvis ar mushaobs politsia. Ar gasts satanado raodenobis shemakavebel orderebs, razats ofitsialuri statistikats miutitebs. Tu ki 2022 tslis yanvarshi 8-ze meti shemakavebeli orderi daizera, martshi raodenoba 200-its shemtsirda. Spetsialistebis tkmit ojakhuri zalodobis mukhlit bravdebulebistvis gazrdilia saprotseso shetakhmebis raodenobats, rats mozaladeebs akhaliseps. Bolo periodchi gakhshirda საპროცესო შეთანხმების დადების შეთავაზება მოძალადებთან, განსაკუთრებით გენდერულში ჩადენ დანაშაულებთან მიმართებაში და მუქარის ფაქტებზე, რაც რა თქმა უნდა არის ძალადობის წახალისება. დღემდე არ გვაქვს ჩვენ ფემიციდის რეგულაცია კანონში და დეფინიცია უფრო სწორედ და ასევე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა მოდის სასამართლოზე, რომელმაც სწორად უნდა შეაფასოს პირველ რიგში რისკები, ეფექტური სანქცია უნდა გამოიყენოს და არც ერთი დეტალი, განსაკუთრებით ბავშვებისთვის მიყენებული ზიანი შეფასების მიღმა არ უნდა დატოვონ. Ქალთა მიმართ ჩადენილ გახშირებულ დანაშაულზე პასუხისმგებლობას ხელისუფლებას აკისრებს ოპოზიციაც. პოლიტიკოსებმა განცხადებები დღეს პარლამენტის სასესიო დარბაზში გააკეთეს. მმართველი ძალა პასუხისმგებლობას არიღებს და ამბობს, რომ პარლამენტის გენდერულ საბჭოს ფემიციდის შემთხვევებზე განცხადება მზად აქვს. ავტობუსში მომხდარი კვლელობიდან 4 დღის შემდეგაც ქალთა უფლებებზე მომუშავე საპარლამენტო საბჭოს განცხადების ტექსტი არ გამოქვეყნებია. Ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლა არის მუდმივი ომი, რომელშიც არის ეს ქვეყანა და ეს ომი არ სრულდება. გასაგებია, რომ გენდერული საბჭოს ფორმალური წევრი ბრძანდებით, მაგრამ კარგი იქნება, რომ გენდერული საბჭოს საერთო ჯგუფი, რაც გვაქვს იქ მესიჯები მაინც წაიკითხოთ, იმიტომ რომ იქ ერთობ ფემიციდის წინააღმდეგ ერთობლივ განცხადებაზე შევთანხმდით, ტექსტი შევაჯერით და ყისიერად იქნება გამოქვეყნებული. Mamardashvilis kuchaze avtobusis gacherebaze tsolis damamdzimebel garamoebebshi mkvlelobis mtsdelobistvis dakavebul mamakats brali ofitsialurat dges gaatsnes. Danashaulis damtkitsebis shemtkhovashi mas 17 tslamde patimroba emkhreba. Tumtsa ar aris gamoritskhuli braldeba kidev damdzimdes. Formulas informatsiit gamodzieba am mimartulebit mushaobs.